მაიცე. მაიცე, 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 მაიცე. ცოტა აქეთ. აციეთ და ისე იატაკს დახაზავ. აი, ნე, დავაი. მაიცე. მაიცე, ერთი წა. ნახე, რა სავარძელს ვეღარ წევს პროსტა რა. აი, მოდი, შო აღარ მიდი. მიდი აციეთ და იმასში. მოდი, დიო. კაი, მართლა კი არ აწევა, ნუ აა, უნდა მოსახვა, გამოდი. გამოდი, კარგი, გამოდი. შემსხვარა, უბრალოდ ადამიანური განცდები. დამეუფლა შეიძლება წედი რა და გიორგი დაადგმევინებ. არა, გიორგი ზეთო დავაგმევინე. ეს არ მომწიოთ კარგია ესე შეფ. No. აბა როგორ გავაკეთე? ცოტა რომ მივადგოთ რა. ზონა რა იყო, ეგ გავიგე, ერთი გამოჩენდა ზოგ რა მოთქდი უკვე, მოდი ვიზე დავაგმევინე ბოლომდე ძალიან ხომ. ნახე რა არ შეუვია, რა ვიღაც უნდა დაასაქმე. დაიყავნე. იქით ამხრიდან წადი, ცოტა. არა, ზონა როგორ გათამამებული ოპერატორი გყავს ესე უკვე. თავისუფლად გადი გამოდის. რას აკეთე? რას გავაკეთო განო? რას ვაკეთე? ვალაგებ, რა გავაკეთო, მითხარი? დაყარე ეს ბალიშები ჩაულებულოთ, უაზრად ჩვენ. იცი დაყარა? აი ესე არა, აი ესე რა გავაკეთო მითხარი? დავაგე, რა უნდა გავაკეთო? ანუ თეთრიშავი, თეთრიშავი? ხო, თუ გინდა თეთრი, თეთრიშავი შევა. სხვათა შორის მე ბედნიერი ვარ, იცით ეს ემბაუდი სახელი საჩუქარია. მე მენტონს ემბაუდი სახელი საჩუქარი. მე მგონი ეს საჩუქარი და ჩვენს შევერწყმით, შევერწყმებით, შევერწყმოთ. სხვათა შორის დიო მეც გვაჩუქა ძალამამას ჟალუზები და ძალიან დიდი მადლობა. მერსი დიო. კომო საბა? საბა ბიენ მერსი. და სხვათა შორის მაგიდა მოძიეთ. მაგიდა მოძიეთ. გავაგზავნე აზრი არ გამიფანტება რინერულს. აცი, ეხო დაიხაზე. ნელა, ნელა, ნელა. დაიხაზება და ხოთ დაკ. გთხოვთ, დაბძანდით. ჩავს ეს კომპოზიციურად ეს რა არის? დავით აღმაშენებელი ხო არ გეცნობა? მეცნობა. პალიტრაელის კურიერმა მოიტანა მკითხულთა კლუბის. აა, დიდი მადლობა პალიტრაელის კურიერს და სხვა შეიძლება ვინც ადევნებს თვალყურს პალიტრაელს იქ ხშირად ნახავდა თქვენს მონამორჩილს, თქვენს ინაში წარმდგარს, რომელიც შემართებით ხმა ამაღლებულად გაცნობებთ თქვენ სხვადასხვა წიგნების, ახალი წიგნების გამოსვლის შესახებ. მე გულისხმობ ტელემარკეტს. შეიძლება გადაიღე რა ახლა და მართლა ძალიან ლამაზია და გაქვს საშუალება რომ მიიღოთ ეს სხვადასხვა წიგნები. მინდა რომ ნახოთ და შეიძინოთ და გამოიწეროთ და სხვათა შორის კითხულთა კლუბი ამის საშუალებას გაძლევთ, იმიტომ რომ უკვე 1500 წიგნის მოყვარული არის გაწევრიანებული და ძალიან ბევრ სასარგებლოს მიიღებთ ამ ყველაფერს. ძალიან ხომ დაზეპირებული ინფორმაცია. საერთოდ არ არის დაზეპირებული. მე მათქმევინე, მომეც საშუალება ძალიან ხვრელია. შეშე თავზე ლაპარაკობ. მე დღეა გაიგო, მე კიდე მინდა გითხრათ რომ ამ პროცესში ძალიან დიდი ხანია ჩართული ვარ. ვინმე გადაიღე? მეცაც გეტყვით, მე ნერება ხვდა წილად რომ პრეზენტაცია უშუალოდ ამ კითხულთა კლუბის, მე ამ კლუბის პრეზენტაციაზე გახდით წამყვანი და სხვა შორის ეს დაემთხვა იმ პერიოდს, როდესაც მე სულ ახლახანს მორჩენილი მქონდა გადაღებები ფილმზე ილია ჭავჭავაძე და ამ ჩემი ფილმიდან გამომდინარე სწორედ თემა პირველი თემა იყო სათვალეთი, იმიტომ რომ გადავწყვიტე რომ ეს ყველაფერი ანუ რაღაცნაირად იმაში მომექცია. აზრი გამიყვანდა განო. აი რა გააკეთე ხა? ყვეები რაღაცას არა, ჩასვა თავისუფლად აზრი გამიყვანდა. მე რა პირანტი შენი გამოსაყვანი მინდა გითხრა? არაფერი არ ცხრება, არ ცხრემა. კითხულთა კლუბის ეს კატალოგი მოყვება სხვათა შორის კვირის პალიტრის გაზეთებს და თვალი ადევნებს და სხვათა შორის Readers Club GR ესეთი საიტი, სადაც ნებისმიერ განახლებას, ახალ წიგნებს, ახალ შეთავაზებებს ყველაფერს გაიცნობით და იაქტიურეთ, იმიტომ რომ დავით დარწმუნებული ვარ თითოეულ ფოთაგანის პატარას და არ გაიხარ. ეს რომ გაჩვენოთ არ შემიძლია, ეს არის მართლაც რომ ფანტასტიკა, იწარმოიდგინე. დავით დამაშინებელი. ხო, მაგრამ ხა ტელემარკეტს მიმოვიცხობ და. დავით დამაშინებელი სამდეში გაცოცხლებული დიდგორის ბრძოლა, ეხა გაგიცოცხლებთ ეხლა რა უცებ გინდათ? გავაცოცხლოთ, ეს არის დიდგორის ბრძოლა, მაგრამ აქ თქვენ ფანტასტიკურ რაღაცებს წააწყდებით, თქვენ წააწყდებით აქ, ნახეთ, ციხეში გამომწდაო ვინ არის ეს ლიპარიტია, ლიპარიტი რომელიც ლიპარიტი. ხო, მოკლედ ერთი წუთი ეხლა მთელი ამ წიგნის ის რომ არ მოვაწყო აქ დაანონსება. შენ უყურებ და დაანახე. ფანტასტიკური წიგნია მართლა, მინდა გითხრათ, ყველას გირჩევთ რომ შეიძინოთ ეს წიგნი, მაგრამ ეხლა რა პრივილეგიებით სარგებლობს ადამიანი, რომელიც გაწევრიანებული ამ კითხულთა კლუბში? Oh my god. მას ფასდაკლებები აქვს. იცოდით? და თუ არ იცოდით, ამის შესაძლებ უკვე გაენე გეტყვით. შეძლებთ ამის გრამით მას გაენე? თუ გავაგზავნოთ. მე რაც ვიცოდი, მაყურებელს უკვე უთხარი რომ კითხო. მე გეტყვით მაშინ. მე უკვე უთხარი და შენ უკვე ერთი და იგივე. ეს არის კატალოგი, უკვე ახალი კატალოგი. მოგახსენებთ რომ უკვე სამი თვეა. სამ თვეში ერთხელ გამოდის ეს კატალოგი. ყოველთვის
განახლებული, ანუ განახლებული ვერსია და აი აქ თქვენ მაგალითად კოტეს მენას ეხა გირჩევნიათ კლუბში? ეხა გირჩევნიათ კოტეს მენას? შეიძლება შეიძლება 0-დან 90%-ამდე ფასდაკლებით ისარგებლოს. დიახ, აქტიურად ჩაერთოს პროცესში. შედის საიდზე Readers Clubs. და იქ Readers Club-ჯიზე შედით და კოტეზე უკეთესად შეთავაზებები არის წარმოდგენილი და დარწმუნებული ვარ, უკეთ გაერკვევთ ყველაფერი. მინდა გითხრათ, რომ მე პირადად და ჩემი მეუღლის, ანუ ჩემი ოჯახის ამ კლუბის წევრები ვართ და სიამოვნებით ანუ ასე ვთქვათ, მომსწრენი ვართ და ჩართულები ვართ ამ ყოველთვიური სიახლეებით. ვის, ვით, მზე, ბა, ბო, მიცემითი, გაცემითი, საკალობითი, ესე ბრუნები ზამელი ერთმანეთში. არა და ისიც რა მიგაგიცეთ რომ ზოგადად აი ის რომ მე ბედნიერება ხვდა ძილოთ რომ აი ამ კითხულთა კლუბის პრეზენტაციის წამყვანი ყოფილიყავი თუნდაც ის რომ მე ტელემარკეტში ტელემარკეტის წამყვანი ვარ სადაც აი მარაჩულებრივი ციგნების დაანონსებით ვარ დაკავებული ეს ყველაფერი რაღაცნაირად მე ერთგვარი იმიჯი შემიქმნა რა გაიანე აი შენ ხარ კაცი რომელსაც ლიტერატურა უყვარდა. დიახ, გაიხსენეთ გურამ დოჩანაშვილის არაჩვეულებრივი ნაწარმოები, სადაც სამი ძმა კეჟერაძე, რომლებიც ერთს უყვარს სიყვარული, სიყვარული უყვარს, ეგარი მეორე შვიდობა უყვარს, მესამის კი რა უყვარს? ლიტერატურა. და რატომაც ისე მოხდა ჩემ და უნებურად, არა მე მართლა მიყვარდი და ჩვენ რა გიყვარს ჩვენ დღეს სათვალე რო გაგიკეთებია, რა გიყვარს ჩვენ? რა გიყვარს ჩვენ? რა გიყვარს ჩვენ? მე გიყვარს განას მიღმა კიდე რა გიყვარს და რანზე ზრუნვა განსაკუთრებულად. განას წინაშე მინდა წარვდგე ისეთი იმიჯით რაღაცნაირი. უი, სხვათა შორის იმ იმიჯს რაც შეეხება ჩემს ჩაცმულობაზე, კარგად გამომაჩინეთ, გაიწიეს სუ შენ ნუხარ კაფში. დღეს ჩემს ჩაცმულობაზე იზრუნა მაღაზია რომანტიკ, რომელიც მდებარეობს პეკინის შვიდაში. შვიდაში და აუცილებლად მიდით, ძალიან ფერადი და ლამაზი კოლექცია აქვს, ახალი ეს არის ახალი კოლექცია და დარწმუნებული ვარ რომ ისე ამოვნებთ. კი, ნამდვილად ისე ამოვნებთ, მაგრამ რა შეიძლება? ჩვენი გადაცემის თემა. ჩვენი გადაცემის თემა ისაა, აი თავისით ისვა, საერთოდ ჩვენი თემა ესე იბადება ხოლმე თავისით. ხდები თუ მკინველოთ ყოველგვარი სამედიცინო ჩარევის გარეშე, ანუ დაჯეკი. რატომ ფრქუნავს ესე ვერ გავიგენო თითქოს რაღაცა ისე ვლაპარაკობ კარგად სწორად და ამ დროს შემოსებ ჩამერები და მაწყვეტინებ რატომ სხვათა შორის ამბობე რომ ადამიანზე იმიჯი გექნება პირველ 30 წამში როდესაც ხედავდა გახსოვს პირველი 30 წამი მე რო დამიხარე რა მახსოვს როგორ არ მახსოვს ის 30 წამი არ ზარდა მავიწყდება ექსპერიმენტი ვაინტერესებს რა მიცვა შენ გეცვა მწვანე ხაკისფერი ქურთუკი შენ გეცვა ერთი წამი ხა კარგად იცოდე რომ ძალიან ბევრია დამოკიდო რამე სიზულელე ასე სიზულელე ზარბი ზარბი დორე პასუხი მოგიწოდა კარგად გაიხსენე მოსაფიქრებელ როგს განა შამწელი კითხვები ძალიან მეტყობა ზუსტად მახსოვს რა გეცვა ის კადრიც მახსოვს როგორ ჩამოდიოდი ჩვენ ერთი წამი მე გითხარი პირველად რომ დავინახე რა მიცვა პირველად რომ დაგინახე შენ დაფარულად იჯექი იმაში რა ქვია კაბინაში გახმოვანების კაბინაში საიდანაც მე უბრალოდ არ შემეძლო რომ დაგინახე მახსოვს ძალიან კარგად ვამბობ ყველა ერთი წამი შემოხედე რა მიცვა პირველად რომ დავინახე მაგათი ერთი წამი თუ გასწრა არ გახსოვს რომეც მე გიკარნახე მე გიკარნახე მეურება ჟონა კოტე არ მართლა რა მეცვა? ანე ის ხაკისფერი კურთხე რომ და კეპკე თემა ხო და იმიც მოყვა ეს თემა და მართლა მე ხა ძალიან მეცხინება მართლა არ გახსოვს რა მეცვა? როგორ არ მახსოვს ხო გითხარი? კი მაშინ არ გითქვი. ვამბობ წვანე ხაკისფერი კურთხი გეცვა. და მე მაყურებლისთვის ეხა რა კარგად ახსოვს კოტეს აი გეპარა კეპა კეპი კეპი გუპანამა ხაკისფერი ასევე ჩეთრი პანამა მე ხაკისფრად მომეჩვენა მაშინ იმიტომ რომ ქურთუკიდან ირეკლავდა რა გავაკეთო და არას მისი უსაყვალესი წითელი თმები წითელი თმები საერთოდ არ მიჩანდა თეთრი ქუდი მეკეთა ქუდიდან გადგოდიოდა ეს წითელი თმები ბოლომდე ხო არ ქონდა ჩამოფხატებული გზელით მაქონდა მაშინ ოდნა მე მახსოვს რაღაც ზუსტად ეს განსხვავება ალბათ ქალბატონებსა და მამაკაცებს შორის მიუხედავად იმისა რომ მე არ მივეკუთვნები იმ გოგოების რიცხვს რომლებსაც ამაზე გართულება აქვს რო არ დაგიმალოთ არა ეგრევე თემა მაქვს პროტესტი ძალიან სერიოზული ძალიან ძიმე პროტესტი რისი პროტესტი ამათაც გავერთიანდეთ არ დავთმოთ ჩვენი პოზიცია არაფერში ხოლმე გავაპროტესტო აი ესეთი ზეწოლა ამ ესეთი წნეხის ქვეშ მოყოლა მე ხი რა შუაშია გადაცემაში პირდაპირ მეკითხები შეიძლება რაც ისე რომ არაჩვეულებრივად მახსოვს მაჭის დარგახსოვს და იმის აღიარებაც არ გინდა რომ შთაბეჭდილება არ წაუხდეს მაყურებელს და მის იმიჯზე გამოაქვს დასწრება ვიზუალური შთაბეჭდილება საუბარი გვაქვს ვიზუალური შთაბეჭდილება კაი ჩემ სულიერი მეზე მომიყევი მაშინ რა იფიქრე ვიზუალური შთაბეჭდილებით დასკვნის გამოტანა
შეიძლება ზოგჯერ მცდარიც იყოს. აი მე მიუჰაუზენი, ეჩ ფურულები მიუჰაუზენი პროსტე. არა, მე ადამიანი ვარ, რომელიც შეხარ ადამიანი, რომელიც ხარ მიუჰაუზენი. დაგვიგანი ჩვენ აქ რეკვიზიტი ძალიან ხოთ ერთ-ერთმა ჟორავერიზან სამას იმდრო ჟორა ჩემზე. გაზარდა უკვე ცხვირი ახალი სადამ. გახსოთ არა ეს რეკვიზიტი ჩვენ დიალოგებში პინოკიო ჩვენი მეგობარი, რომელიც არასდროს არ მოწევს ჩვენ საშუალებას თქვილის თქმის. ეს აქ სწორედ იმისთვის ჩამოკიდეთ, რომ თუ კი არ მე ან გაენე მოვიწყვებოდი, ცხვირი გაიზრდებოდა. გაზარდა მე წინა გადაცემას და შედარებით. ცხვირი არ ინძრება ადგილზეა, რატო? იმიტომ რომ მე გაგანდეთ ჭეშმარიტებას დიახ და გაიანეთ სტილობს რომ მე გამომიყვანოს აფერისტად. მე გინდა გითხრა რა გეცო პირველ დღეს? მითხარი რა მეცო პირველ დღეს? თეთრი კნოპკებიანი სარაჭკა გეცო. აჰა. ბლუზი უკაცრავად. პერანგი. გეცო ჯინსი რომელიც ცოტა წონაში მეტი იყავი და ის ჯინსი ძალიან არ მომწონდა მე და გეცო შავი შიბლეტები და მახსო ზუსტად. შიბლეტები წვეტიან და ჩუმჩუმად მიყურებდი იქით. ჩუმჩუმად მიყურებდი იქიან. კი, ნამდვილად და მე ზუსტად მახსოვს. და ანუ მე არ მახსოვს ზუსტად შეიძლება. შენ არ მახსოვს, მაგრამ ეს შენ არ გაკნინებს ჩემ თვალში, იმიტომ რომ მე მართლა არ მოქვს ამ ესეთ რაღაცებს გართულება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ ქალბატონს ვინც უყურებს, აქვს გართულება და მოგწერეთ, გაქვს თუ არა გართულება ამაზე, იმიტომ რომ ვისთვის ეგ არის, ვიღაცისთვის ეგ შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი, ვიღაცისთვის შეიძლება ეგ არ იყოს მნიშვნელოვანი, მაგრამ ზოგადად იმიჯი რომ საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ფაქტია და ამიტომ ძალიან ისეთი სწორი გაქვთ ადამიანს. დავით კი დამცირებულად არ ვიცი. ანუ აღიარებ თუ არ ვარ? არა, მე არ ვაღიარებ, რომ არ მახსოვს, უბრალოდ მე იმის თქვა მინდა, რომ ის პირველი შეხვედრა, რომელიც ჩემთვის ასოცირდება პირველ შეხვედრასთან. მოვაყოლო, მიყვარს ამ ისტორიას თქვა. დეტალურად მახსოვს, რაც გიცვა, როგორ გიცვა, ისიც მახსოვს, მე მე ისიც მახსოვს, რომ შენი ვისნუშკები რომ დავინახე, რომლებსაც ქართულად ჭორფლები ქვია, მაგრამ მე არ მომწონს ეს სიტყვა და გაზაფხულებს ვეძახი. ამ გაზაფხულებმა ყველამ ერთდროულად მითხრეს მე, შემოგხედეო. აი ესეთ ხმა გამიგონე მე, მართლა გაზაფხულებმა მითხრეს შემოგხედეო და მე შევხედე ამ გაზაფხულებს და ეს გაზაფხულები უცებ უცებ ყველა მერდროულად ხელი დამიკნიეთ და რომ დავუკვირდი კარგად ეს განო იყო. ეს იყო ის განო რომ მე დღესაც აქ არის, ჩემთან ერთად არის. მარტო აქ კი არ არის, აქაც არის, აქაც არის, აქაც არის, იქაც არის. სადა ვარ? სადა ვარ? არის. აქ, აქ. სად? სადა ვარ? აქ, აქ. არა ვარ მან. აქ. ხო, მე სუპერს. მოკლედ. მაგრამ დღევანდელი თემა არის იმიჯი. რაც არის უმნიშვნელოვანესი რამ ადამიანის ცხოვრებაში. თელ სოფლიოში არსებობენ ძალიან კარგი სპეციალისტები, რომლებიც ზრუნავენ ადამიანის იმიჯზე. ადამიანის იმიჯი მარტო ჩაცმულობა ხო არ არის? შევთანხმდეთ მაგაზე, რომ ადამიანის იმიჯს განაპირობებს მისი საუბრის მანერა, მისი ვარცხნილობა, მისი შეხედულებები, მენტალიტეტი, ქცევის მანერები და ეს ყველაფერი ერთად ალბათ, ხო? ხო ესე, ხომ მე თან ხმები? აი ხა, ჩემი ქცევის მიხედვით შეიძლება ადამიანი მეფიქროს, რომ ვინ გასწავლოს ეს ფაქტი? ნინა კონსტანტინოვნა. მე კოტე ფურცელაც. და ყოველთვის მეუბნებოდა. ის გასწავლობდი ერთი და იგივეს რომ ასწავლიდეთ. ჟოპკა მომიგოს მე ზახტა რა თქმა უნდა. ამასწავლობდი. კი, ამ ყოველთვის ვსწავლობდი, კი. ყოველთვის არა წყილოს იმეტია. იმიჯი. იმიჯი. ეს არის კომპონენტი, რომელიც განასხვავებს ერთ ადამიანს მეორე ადამიანისგან. იმიჯი შეიძლება ითქვას, რომ ქმნის ადამიანს. თუ ადამიანი ქმნის იმიჯს, აი რა საინტერესოა. ჩემი აზრით, ყოველთვის ადამიანი ქმნის იმიჯს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რა კრიტერიუმები ჩამოთვალე, იმ ყოველთვის ერთობლიობა არის იმიჯი და გონება გაქვს იმისთვის, რომ ეს ყველა კრიტერიუმი სწორად გაანალიზო და პირველ რიგში გაანალიზო შენ როგორ მოისადაგო ჩაცმულობა, ვარცხნილობა, საუბრის მანერა როგორი გქონდეს და ასე შემდეგ ქცევის როგორ მოიქცე სხვადასხვა სიტუაციებში და ასე შემდეგ. მაგრამ მივდივარ დასვამდე რომ იმის ქმნის ადამიანი, ხო? მაგრამ აი მოდი ავიღოთ ესეთი მარტივი მაგალითი, ანუ ჩემ მაგალითს გულისხმობ. მე რომელმაც ვითამაშე სერიალში ჩემი ძოლის დაქალები და მომეტყიპა ეგრევე ბაბულიკის კლემა. ეს კატასტროფაა ხო? მაგრამ ეგ ნიშნავს რომ კარგად ითამაშე, მაგრამ სასწრაფოდ ეხა ახალი და ახალი სახეები უნდა შექმნა, რომ ეგ კლიშე ასე ვთქვათ. ხო და ბოლო-ბოლო როგორ არის? ანუ ესე იგი ადამიანი ქმნის იმიჯს თუ იმიჯმა შეიძლება შექმნას ადამიანი? ძალიან ხშირად თავიანთივე შექმნილ იმიჯს, იმიჯის ხან სხვერპლი ხდებიან და ხან პირიქით და უკვე იმიჯი მართავს ადამიანს. აი ადამიანდე მივედი. კი, ნამდვილად ვაქანდე მე. რომ მე იმიჯი უკვე ხდება უმართავი? კი. და შემდეგ იმიჯის მსხვერპლი ადამიანები ცდილობენ საკუთარივე იმიჯის გამოსწორებას და აი ამ გამოსვლას ამ სიტუაციიდან. კი, ხო, და სიტუაციიდან. მაგრამ ეხლა მინდა დაუბრუნდე იცით რას? ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, ჩემო საყვარლებო, ჩემო ერთგულებო, სათხარდ.
მე მაკლია თქვენი მხრიდან აქტიურობა აქვს. ხო, სხვათა შორის, იცი რა უნდა ვთხოვო ჩვენ საყვარელ მაყურებელს, რომ ინბოქსში კი უგწერთ. ხო. კედელზე დაწერეთ, იმიტომ რომ ადამიანებს აინტერესებს. საჯარო გახდეს თქვენი მოსაზრება, აუცილებლად. აინტერესებთ ერთმანეთის აზრი. გამართოთ. ვეძიოთ გამოსავალი სხვადასხვა კრიზისული ან არაკრიზისული ზოგადად ვიყოთ სულ ძიების პროცესში და ვიყოთ სულ კონდეს ერთგვარ ისეთი კომუნიკაცია. კომუნიკაცია, რომლის მიხედვითაც შემდეგ ჩვენ თუნდაც თქვენს მიერ რაღაც შერჩეული. ხო, შეიძლება ერთ დღესაც ჩვენ იმდენად საინტერესოდ მოგვეჩვენოს თქვენ მიერ წამოჭრილი რაღაც პრობლემა ან პირიქით, რაღაც სასიხარულო ამბავი ან რაღაც ფაქტი, რომ ამის გარშემო გადავწყვიტოთ საუბარი და თქვენ აღმოჩნდეთ ჩვენი სახლის სტუმარი და ამიტომ აქტიურად და ინბოქსში ჩვენ უნდა გაგიმხილეთ ჩვენი მისამართი, გითხარით რომ ვაკეში ვართ. ეს მხოლოდ დასაწყისია. თქვენ მეტის გაგებაც შეგიძლიათ, რომ ამისთვის რომ გაიგოთ კონკრეტულად სადიმყოფებით ჩვენ. თქვენ ძალიან მარტივად ვოლზე არავითარ შემთხვევაში ინბოქსში ვოლზე. მოდი კარგად ერკვევა სოციალური მედიის თავისებურებებში. შეხო მამიხსენი რომ ვოლზე უნდა დამედავოცვეს. რა სულ კენწლავს გაუთავებლად და რატომ საყვარელო? არ კენწლავ, როდის აქ კენწლი? როგორი მოსიყვარულე. დილით ისე გამომწარე. და რატომ ეს ირონიულად? ეს ოპ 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 ერთი ხუჯა შემიძლია ხო მე რატო რო არ გაგხდიდო ხო? მაგრამ არ დაიწყოს და დღევანდელი დღის განხილვა ეხლა შენ თუ მაგას დაიწყე იმედია შენ იმიჯი დაიმსხვრე ეკრევე ამიტომ არაფერს არ ვიცი არათუ ჩემი იმიჯი დაიმსხვრე შეიძლება ჩვენი წვილი დაიმსხვრეს საერთოდ მინდა გითხრა შენ თუ ეხლა ამის გამოაშკარავება დაიწყე ყველაფერს რაც დღეს მოხდა დღის განმავლობაში რაც მე შენ მოგიწმინე რაც მე შენ გაპატიე რაც მე შენ იახა რა კარგად ჩანაკ ტაქსი როგორ გადმოვინებდი მე და ჟორას მე რა ხალმა უნდა დადგას ტაქსი ხოი მე ანდრი მოვინა აფერე მოხტანა დოლდები სტუმარს გაგმებული ბედნიერები ძალიან მაგარი სტუმარი გველოდება რეკლამის შემდეგ კარგად არის რეკლამის შემდეგ მოგესალმებით, დაგიბრუნდით რეკლამის შემდეგ ჩვენს ესე იგი განახლებულ გამდიდრებულ სტუდიაში. და თემა როგორც მიხვდით, გქონდა იმიჯი და ვინ თუ არა თვით ანრი ჯოხეზე როდესაც საუბარია იმიჯზე, მაშინ შემოვაცხადებ როგორც ამას დასვამთ. და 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 ანრი ჯოხაძე! შემოვაცხადებ უმეცო. ხო, ჩვენი გოგო ამ შემოვაცხადებო და უნდა დავიმახსოვრო და გავაბაზრო. შემოვაცხადე. დავიწყოთ ანრი ახლა და როგორ უნდა დავიწყოთ, იცი? უნდა დავიწყოთ იმით, რომ დარწმუნებული ვარ, ყველა საინტერესო ვინ ზრუნავს შენს იმიჯზე. ვიზუალური მხარე, ერთ-ერთი კომპონენტი, შემადგენელი ნაწილი იმიჯზე. აი, აინტერესებს და არიცი რა. მიცი რა, მე ვიტყოდი რომ ცოტა საიდუმლოთი არის მოცული ეს რა, მე არ მიმაჩნია და არ ვცვლი რომ ისეთი იმიჯი მაქვს რომელიც საერთოდ აღნიშნვას საჭიროებს. ეს არ ვიტყოდი. იცი რა, მე შენ მიმაჩნი ხარ და არა მარტო მე, მე დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლები და ზოგადად საქართველოს მოსახლეობის დიდ ნაწილს მიაჩნია რომ შენ ხარ ერთ-ერთი მსახიობი, ნუ არ ვიტყვი ერთად ეს, მაგრამ ერთ-ერთი მსახიობი მომღერალი, რომელიც თავისი შემოქმედებით ამტკიცებს, რომ შეიძლება დიაპაზონი საერთოდ არ გააჩნდეს, ხვდები? აი საერთოდ არ გააჩნდეს. მე ყოველ შემთხვევაში მე ესეთად მიმაჩნი ხარ, ანუ მე როცა შენ გიყურებ, აღფრთოვანებული გიყურებ, როგორ შეგიძლია შენ აქიდან გადახდე იქით, მე წახვიდე იქით, მე წამოყვიდე აქით და იქაც, აქაც და აქაც და იქაც. ეს პროფესიონალი არტისტი რო გაფასებს. აი, მე რა, გონია გავწითლდები. არა, გავწითლდები ძალიან კარგი, ძალიან კარგი, თუ მაგრამ რეალობა ეგ არის. მარა, ეგ არის რაღაცა ნიჭი. რაღაც ახლა შენ საუბრობ, მაგრამ იმიჯი ეს ჩემთვის ახლა არის ზოგადად აი როგორი მოსება მომღერალი ზოგადად ნუ ხა იმიჯი ალბათ შეიძლება ჩემს იმიჯზე ანუ ყველაზე მეტად რაც შეიძლება თვალში მოგხვდეს ეს არის სითამამე ხო თუ რა ქვია ამას ალბათ იმიჯი არის ახლა ყოველთვის ერთობლიო ხო გაკლია ჩვენთან ესმით აი ვიზუალურად როგორი მოწესრიგებული მოდი ვთქვათ რომ ვიზუალურად ამას ეძახიან თუ რაღაცა კარგი ტრიაპკა ჩაიცვეს აი კარგი იმიჯი აქვს ამ დროს საერთოდ არ აქვს იმიჯი ხო თუმცა ეს ტრიაპკაც რაღაცას ნიშნავს ყულად ხომ არის ამ ტრიაპკას არა არა მეკრძალება არც მე უბრალოდ აქედან მინდა გიყვი მაბაც ეს რუსია საქმე იცი სამოსი უბრალოდ ჩვენს მოწესრიგებულ რაღაც მომენტზე მიუთითებს ხო გეორებია ვიცი რა არის ვერ ვიტყოდი აი მე ჩემი დღევანდელი ჩაცმულობით მაგალითად შევეცადე რომ ჩვენს ახალ გარემოს მოვრგებოდი ასე ვთქვი მე ვხდები შენია შეგნებულად გავიკეთე ლურჯის თუ ზახოთ ჩავიდე ყველა ანუ ვხდები ეს ყველაფერი რაღაც ერთი მასში შევეცადე რომ ერთ კომპონენტად მექცე თავარია შენ გრძნობდე თავს კომფორტულად ეს სხვა საკითხი ეხლა რა მაინტერესებს აი
აი ვიცით რომ შენ არა თუ თამამი ხარ შენ ძალზე თამამი ხარ არანაირი პრობლემა არ გაქვს ამას რატომ აკეთებ აი რატომ იმიტომ რომ იმიტომ რომ აი ხო აბა ეგ მაინტერესებს აი რატომ რა შენ ეს გთხოვს შენ ძიების პროცესში ხარ თუ შენ თვლი რომ აი რაღაცის თქმა გინდა საერთოდ არაფერი არ მაქვს საქმე არა არა აი ძალიან ბანალური კითხვი ალბათ ყელში ამოგივიდა კითხვა უნდა კითხო რატომ გაშიშვლი თუნდაც ნავში ხო რატომ კარგად ეს გაშიშვლდებოდი გიპასუხე აი სხვათა შორის ნავის თემა არ ჯერავს საზოგადოების გარკვეულ ნაწილს რომ ეს იყო ძალიან სპონტანურად დაგეგმილი. ეს იყო ზუსტად 3 წუთით ადრე სანამ მატორ დაიძახებდა რეჟისორს. შენ მე ანრი თუ რეჟისორმა? რა თქმა უნდა მე. როგორი მომენტი იყო? იცი, ჩაულებრივა ტანსაცმლის უნდა წოლილიყავი ნახში, ხო? და აი რაღაცა აი ბევრი მეცო აი მომენტში და ვეუბნები. ხო და ვეუბნები რეჟისორს, რომ მოდი მეთქე აი შიშველი ჩავწვევი. დაი რატო რისი თქვა? არა, მაგას ახსნა დატვირთვა ამ ემბრიონის ფორმაში. ხო, ემბრიონის ფორმაში. ამას რაღაც ისე რა არის მე? ეს თვითონ სკანდალი, მოდი შევთანხმდეთ, რომ გამოიწვია იმ სიუჟეტმა, რომელიც მაშინდელ გადაცემა დროებაში გავიდა და ძალიან უხერხულ პოზაში ვიყავი. ეს მეც არ მომეწონა, ოღონდ მართლა. ხა შეიძლება გაშიშვლდე, მაგრამ ეს არ იყოს ფლად ესთეტიკური, თუ კი ახლო ხედით გადამიღებ. კლიპში ეს არის ძალიან შორი პლანით ზევიდან გადაღებული და გაელვებით. ანუ სკანდალი რეალურად გამოიწვია ჟურნალისტმა. ხო. ხვდები? თორე კლიპში დამცინეს კიდეც, რომ აი ამისთვის ააგო რე სკანდალი და არ ამიგორებია, ისე გამოვიდა რომ დროებაში რო გაშუქდა რეალურად მთელი სიუჟეტი იყო სიში. არ შეიძლება მეუბნება სკანდალებს თვითონ არ აგორებს. ჟურნალისტები უგორებენ, ხო? არა, არა. რა თქმა უნდა, აქ იყო ამის მარცვალი ჩადებული, მაგრამ ისე როგორც შემდგომში ეს აიტაცეს და დღემდე ეს არის ყმადაღებული თემა, თუმცა მე ძალიან მომწონს, რომ დღემდე ამ თემაზე ლაპარაკობს საზოგადოება, მაინც გულწუღარია. არ ვიცი აი ან ვიცი რა მაინტერესებს, აი სკანდალი ხო ახსენე ხა შენ თვითონ, აი ამ რაღაც სკანდალის ელემენტებს შენ შეგნებულად იყენებ, რომ გაუბედურებულ ქართულ შოუ-ბიზნესი ცოტა გამოაცოცხლო და შეაფუცხულო თუ? ჯერ შეგემზადებინე ხა, ესე პირდაპირ მეუბნები გაუბედურებული იქნებ თვითონ არტვის, რომ გაუბედურებული ეს ქართულ შოუ-ბიზნესი თქვას თვითონ. ჯერ არ დავით. თვლი რომ გაუბედურებული, მაგრამ დავიტირეთ? არა, არ დავიტირეთ, მაგრამ როგორ დავიტირო, ესეთი ნიჭიერი მომღერალი მომყავს. ანდრის ნიჭიერებაზე შევთანხმდით და ძალიან ნიჭიერი მომღერალი ყავს, მაგრამ შოუ-ბიზნესს გაუბედურებული, მაგრამ ჩვენთან ხო მოდაშია გაუბედურებული ლი ადამიანების უფრო აზევება და აბა აკიდან გამომდინარე მე ვწული რომ გაუბედურებული შოუ-ბიზნესიც კი თავის საქმეს აკეთებს. ოღონდ იცი რა არის ეხლა ჩვენ თუ დაუშვათ დღეს მივიღეთ შოუ-ბიზნესში აქტიური ეგრეთ წოდებული კანთრი ჩვენ სცენაზე დიმპიტაურა სიმღერები ხვდები ეს ალბათ რაღაცა გადაივლის, შემდეგ ახალი ტალღა წამოვა, ხვდები? ანუ იყო თავის დროზე სახემ რაღაც რევოლუციური ტალღა წამოიღო და ეს ტალღები სულ იცვლება. შენ უსმენდი სახეს? მომწონდა მე ეს ჩემი თინეიჯერობის პერიოდია, რა თქმა უნდა მომწონდა. და აი ანუ ვინ ქმნის ამ ეტაპებს, ვინ ქმნის საზოგადოება? აუცილებლად. აუცილებლად. ჩვენ ფერჩავერებით მათი გემონების შემოყალიბება. ჩაერევი იმ შემთხვევაში შენ თუ ხარ რადიოსადგურის შეფი ან მუსიკალური რედაქტორი. იცი რა არის? აქ ცოტა სხვა მეარ მიდა ვინმე გამინაცენდეს, მაგრამ урბანიზაციის პრობლემა მოიტანა დღეს დარე მუსიკის მოყვარულთა მომრავლებმა. ხვდები, ეს ძალიან მარტივია. და გასახეს უსმენდი? შეიძლება სახე არ იყოს დარე მუსიკა. ის იყო რაღაცა, მე სახის მიღმა სხვა რაღაცებსაც უსმენდი, მაგრამ ესეც ერთგვარი რაღაცა იყო, ხო, რევოლუცია? კი, ალბათ იყო რევოლუცია. იყო, როგორ არ იყო? ქართულ შოუ-ბიზნესში იმ დროს, ხო? იმ დროს ეს იყო აბსოლუტურად ახალგაზრდული ჯგუფი, რომელმაც გვითხრა რომ სახის ნუმალაო, ხო, რაღაცა. აბა რა, თავისებურად მენტალიტეტზე კარგად იმოქმედა ახალგაზრდებს, თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ მაინც ვერ გვეშველა ვერაფერი. ჩვენ მაინც ვერ გვეშველა ვერაფერი, ანუ მენტალიტეტს გულისხმობ. პესიმისტური ნოტა. მენტალიტეტს გულისხმობ? აბა რა. ხო. მენტალიტეტს. მაგას ეტაპები უნდა, მაგას დრო უნდა, მაგას ალბათ შემოთავაზა სულაც უნდა არის. ადამიანი, რასაც ემსახურები, ხო? შენ უნდა აკეთო ისეთი რამ, რაც ზოგადად ადამიანის შენი მსმენელის, მოდი დავიწყოთ აქედან, მე რატო ვაკეთებ ამ რაღაც სიგიჟეებს? მე მინდა რომ ჩემი მსმენელი
ჩემნაირი იყოს, მე მგავდეს რაღაც. და ამისთვის ხოლოდ სიმღერა არ ეკუმარა, კარგი სიმღერა, კარგი. რა თქმა უნდა, აკმარა. საერთოდ ყოველთვის ისტორიაში შედიან პერსონალიები და არა უბრალოდ მომღერა. და როგორ შეპილავს? ყველაფერს ძალიან საინტერესო შეპილავს და რო არ კითხე გარშემიძლია. აი, შენ თვლი რომ შენ შენი პოტენციალის მოდი ნახევრის რეალიზება უკვე მოახერხე? ვიცი რა არის, გარკვეულწილად ალბათ კი, ნახევრის კი. ნახევრის როგორ არა? როგორ არა? იპოვე შენი ნიშა, იპოვე, ანუ აი, კი, კომფორტულად ხარ? კი, მაგრამ კომფორტულად ვერ იქნები პატარა ქვეყანაში, როდესაც არ არის დიდი ბაზარი. ეს ყოველთვის რაღაცნაირად ეს ფრთა გადამტრეული ვითხარ, იმიტომ რომ გინდა მასშტაბი, გინდა ფინანსური უფრო მეტი და მეტი შემოსავალი, იმიტომ რომ ფინანსები აუცილებლად განაპირობებს შენს ხარისხს. რა თქმა უნდა. დღეს და რა ვიცი, გარკვეულწილად კი. და შენ ბევრი ვიდეო, შენი მუსიკალური ვიდეო წამოუწექი მე უშენო და მომწონს ეს კარგი კეთება. არ ბევრი შენი მუსიკალური რგოლი არის შენივე გადაღებული. თითქმის ყველა. სხვებს არენდობი? არა, არენდობი არა, უბრალოდ ზვირიჯდება სხვებთან. აა, ზვირიჯდება. ხო? არა, მართალია ზვირიჯდება. ზვირია თან, იცი რა არის, მე ყოველთვის ხო მინდოდა რომ რეჟისორი გამხდარიდავე. კი, აბა რა ეს მომღერლობა არც მიფიქრია. უბრალოდ შემდგომში ისტორია ყოფილიყო რეებს გადაიღებდა უკვე წარმო. ხო, და აი რეებს გადაიღებდა. მე ვერ წარმომიდგენია რეებს გადაიღებდა. შენ თუ რა ხანს აი რასაც აი ხარ რა კლიპებიც ვიცით, ანრიზი მაგ მიმართულებით დაიწყებდა ფილმების გადაღებას. და მე ეს მგონია მიმაჩნია ნიჭი ადამიანს რომელიც სწორად აი თან სწორ მენეჯმენტს წარმართავს, რადგან ანუ ეს მხარეც მგონია რომ კარგად გაქვს გაცნობიერებული და აფისებული. ანუ მარკეტინგულა თან აი რუსულად ვიცი რა არის არც ჟორა. он правильно преподносит себя. Мы рядом с этим гонья. Хо, может быть, иногда шенетавები? Но. Ара, хо, ара, ეს ყველაფერი უკვე თავი ზოგადად შედეგია. პრინციპში რა, ეხა ისე გამოგვდის, რომ შეთქვი რომ რაღაცა ფიქრობ და იგონებ. პრინციპში აი ძალიან ისუიათად მაგონდება, მახსენდება ის მომენტი, როდესაც აი დავგეგმე. დავგეგმე შეიძლება სკანდალური კლიპი. კი ბატონო. ანუ დაგეგმე მაინც. რა თქმა უნდა, ხა თუ არ დაგეგმე, რა ხა სპონტანურად ხო არ გადაიღებ. მაგრამ აი ის სკანდალური გამონათქვამები, რაც შემდგომ ეთერში აიტვირთება ხოლმე და აი ჩემი რაღაც ბილ სიტყვაობაზე ხო ლეგენდები დადის. ეს აი უცებ წამომწება, იმიტომ რომ აი მე მასწავლებ ხა. აი გეტყვი, რაც მახსენდება ხა თიკო სადუნიშვილის გადაცემა თბილისი ლაივში, იყო დაჯილდოება რაღაც ფილარმონის ჰოლში. ანუ მიწვეულები ვიყავით ფეისები. დიახ, დიახ. და აი მახსოვს ორი ჭიქა რომ დავლიე, აღარ მომეწონა იქაურობა. აი მაინც რამ გაგაღიზიანა, აი რამ გამაღიზიანა, აი გეტყვი პირდაპირ და მე თიკოსაც უთხარი და იქ ყო პროდიუსერებსაც. თიკო იმედი არ გაგვიბრაზდა. არა, რაც ზუსტად იცით. ანუ ავიდა დაფასებული სელებრიტი მომღერალი სცენაზე და აი ცოტა მაშინდელი, არ ვიცი ეს აი ვიღაცა პოლიტ ელიტა და აი ვიღაცეები ცოტა ხვდები, შემდეგ რომ ერმა აჯვა დააფურთხა და აი ტაშს არ უკრავ, აი დამოკიდებულება, შეხო აი პოზა, ხო აბსოლუტურად, ჩემთვის ეს არის ძალიან პლებეური თემა. კი, კი, ნამდვილად. ანუ ავიდა კარგი მომღერალი, კარგი ტიპი ავიდა სცენაზე რაღაცას მღერის თუ რაღაცა და აი ტაშნახევა. იმიტომ რომ არ მოიაზრებოდა იმ პოლიტ ელიტის რა რაღაცა. არ ვიცი, სადმე მე ზოგადად გონე ყოლა. და აი ხო არის გვინახავს ხა საზღვარგარეთ და სულ ბაძავთ. ხო პრინციპში მისაბაძია და იქ რა ხდება ამერიკაში. როგორი აი ეგრე წოდებული ტუსოკაცინობის ხდები, რომ აი ავიდა ერთი ჩემი კოლეგა და მე აუცილებლად უნდა გავიხე თავზე და აცეკვდე თუ რაღაცა და აი ჩვენთან აი პოზები, რომ აი ჩასაფრებულები და აი ავედი, ოღონდ მე ორი ჭიქაც მყოფნის. და გამოვაცხადე იქიდან, რომ და საშინელება ვთქვი, აი ის რაც ვთქვი და სხვათა შორის ხო და რეაქცია უცებ დაინგრა ტაშეთ იქაურობა. ხო, შენგენას რა. და არა, რომ შენ შენ რა მომენტი იყო. და უცებ ეს ტექსტი ვთქვი, რომ ეს დედა რაღაცა მაინდა მაინც
ეს და ეს სიტყვები უნდა ვახსენო, რომ ტაში დაუკრათ, თქო. და ტაში დაუკრეს. და კიდე, ხო, დაუკრეს, უფრო ნაკლები, მაგრამ დაუკრეს. და ანუ ხვდები, აი ეს ხომ არ იცი საზოგადოება, მე იმ მომენტში რა პროტესტი მქონდა. ეხლა სხვათა შორის პირველად ვყვები ამას. მართლა პირველად ყვები, იმიტომ რომ იმდენად ფეხებზე მეკიდა ამის ახსნა მანამდე, რომ სულ ლანძღავდნენ ისე მაგინებენ იმ ვიდეოს. აი მე ქვევით კომენტარებში, მაგრამ ასია, ასია ეს. და რატო უნდა იყოს ეს ასე, ხო, როცა პირიქით, აი ხო, რაღაცა სუაკლი ამ პონს, რომ უნდა გიხაროდეს ხო ადამიანი, ამოდი რაღაც შენი კოლეგა, რომელიც წარმატებულია, კარგია, ნიჭიერია. სახეობებშიც ეგრეა, სახეობებში კიდევ ფართულად არის. არა, ეგრე არის ალბათ ყველგან. მე ხომ სახეობებს მჭიდრო კავშირი მაქვს ამ კლიპების გადამკიდე და აბა ხო რა? ძალიან ცუდი. ძალიან ცუდი. არა, საერთოდ ესეც ალბათ აი ამ სოციალურმა პრობლემებმა მოიტანა, თორე ადამიანები რომ მეტად იყვნენ დასაქმებულები, ნაკლებად იფიქრებენ სხვის წარმატებებზე. სხვის სიცხო, სხვის სიცხო. არ, მაგრამ იცი რა არის? ის კომენტარები ვთქვათ თითოეულ ქართულ სელებრიტებზე, რასაც წერენ და სულელური სათაურები სტატიები რომ გამოდის და იქ ხალხი გიჟივით რომ სისულელებს რო აკომენტარებს. ეს კიდე ცალკე თემაა, მაგრამ შენივე სფეროს წარმომადგენლები შენ როცა სცენაზე ადიხარ, პირობითა თუ ამბობ შენზე, ესე რომ იქცევიან, ეს უკვე პრობლემაა რა ჩემი აზრით, ძალიან სერიოზული და მარტო სოციალური პრობლემის ბრალი ალბათ არ არის რა. რაღაცა არ ვიცი. გაგვექცა რა ისი, რომ იმიჯი იმიჯი ის რა არის? ეს იმიჯი საზოგადოების იმიჯია, საზოგადოების სახე. კი ბატონო, ესეც იმიჯი არის, ანუ უყურე მე რატომ მოვყევი ეს მთელი ისტორია, რომ ეს იმიჯი რაც ჩანს და თუნდაც შემდეგ ის იმ საზოგადოების ნაწილი რომელიც შემდეგ ამ ვიდეოს ქვეშ ლანძღავს მე კომენტარებში არ უწყიან მე რატომ დამემართა ეს პროტესტი. დარწმუნებული ვარ თქვენ რომ ყოფილიყავთ პირდაპირ დედის გინებაზე გადახვიდოდით თითოეულ მათგანზე. ხვდები? ანუ ეს არის ადამიანის პროტესტი. მე მახსოვს ნუკი კოშკელიშვილის დილის ეთერში. ახლა ესეც უნდა მოვყვე, რადგან ამაზეც დიდი სკანდალი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს არ არის სასიამოვნო, როდესაც არფლობს სმენელი თუ მაყურებელი ინფორმაციას, შენზე რაღაც ვიდეო დაიდება და აი ვერც მე ხო არ დაუწყებ ქვევით კომენტარებში ანდრი ჯოხაძე წერს რომ აი თქვენ რაღაცა ცოტა შეიძლება გქოთ ახლა მომისმინეთ. ასე არ არის ჩემო საყვარელო საზოგადოება. ნუკის ეთერში. ვზივართ ეს დილის ეთერი იწერებოდა. ესეც არავინ არ იცის. ხვდები რა უბედური ვარ ამ დროს. ხო. გონია ხალხს რომ ეს პირდაპირ ეთერში ვთქვი. ის პერიოდი იყო რომ ნუკი კოშკელიშვილის დილა იმედზე იწერებოდა და ერთ-ერთი სტუმარი ვიყავდა. რაღაც ტექსტები უნდა წამეკითხა და უცებ რაღაც დავათოხანე ისეთი რომ აი უბედურება წამოსცა და ადამიანი დედამომიკდეს. ისო რა ქვია? მოიცა ამას ამოჭრიმეთკი. ხო ესე ვსაუბროთ, ესე ვზივართ და ამას ხო ამოჭრითო და არა უცებ მეუბნება ჩვენო ასეთებზე ვაგებთ რეიტინგებსო და უცებ აი საღერღელი ამეშალა. ხო აღარ მომეწონა ეგ მომენტი, ხვდები? და ჩანაწერია და ვიცი რომ ამოჭრიან დაზუსტები და ეხლა მთქი ბოდიში განო. ეხლა მთქი ვიტყვი მეთქი და ამას ხო ამოჭრი მეთქი და განუზრდა ამოჭრა ბოდიშის მოხდა მაგრამ დავადებთ მას ამოჭრა ამოჭრა რა ამოჭრა ბიჭო მთლიანად გაუშვეს მე არ მინახე სამწუხაროდ ეგ რაც მახსენა აი ეს უნდა ნახო ანრი დილის ეთერში იგი ანუ ეს YouTube-ზე რომ დავაკლიკოთ შეიძლება კი და ოღონდ ეს კომენტარები არ წაიკითხო ცოდო ვარ და ხო და ეს ახლა საზღურგარეთ ყოფილიყავით ანრი უჩივლებდა მაგალითად და მოყვებოდა ამას გაგზელება კი იმიტომ რომ მე საეთერო დარ მიწვა იმიტომ რომ შენ სრულიად სხვანაირი ეხლა რასაც ყვები ვაფშე სხვანაირი რაღაც ეხლა ჩვენ რომ რაღაცა თქვაათ და მე ხო ამოსაჭრელი რო იყოს აუცილებლად ხო და აი თუნდა წეღა რაც ვქვი ამაზე ტუარ დაადო ხო აი უხერხულია ასე დროს და უცებ გამოდის ეთერში დილის ეთერში ხალხო ხვდებით რომ აი ბილწის სიტყვა თან აბსოლუტური სასქესო ორგანო აი რას ნიშნავს და მე ამას ჭრიან და მაგინებენ არასდროს გულის და მე მეგონა გულწრფელად რომ ამას ამოჭრიდნენ და აი არა მოგიჭრიდნენ და ნიტოვე შეგნებულად რაც გარკვეულწილად მე მოქმედებს შენ იმიჯზე იმიჯზე იცი რა არის მე პრინციპში არ მსიამოვნებს იმიტომ რომ როდესაც ასეთი ცოტა მზაკვრული რაღაც ხდება ხო იმიტომ რომ მე ეს მე ხომ არ ვარ ის ადამიანი რომელიც ეძებდა უცენზურო გამონათქვამებს ეთერში ნამდვილად არ ვარ უბრალოდ იმ მომენტში მე ზუსტად ვიცოდი რომ ეს არ უნდა გასულიყო დარწმუნებულიც ვიყავი რომ პროდიუსერები ამოჭრიდნენ მაგრამ შემდეგ მითხრეს რომ რაღაც მონტაჟის ამბავში რაღაც გაიპარა ნუ მაგაი მაშინ
მოდი ერთი კითხვა, რომელიც დარწმუნებული ვარ, ჩვენ მაყურებელსაც ძალიან აინტერესებს. არა, ის იმიჯი, რომელიც დღეს შენ გაქვს, შეესაბამება თუ არა იმას, რაც შენ გინდოდა, რაც შენ წარმოგიდგინა? აუცილებლად, აბარა. თავისი ამ გაურკვეველი კითხვები, თუნდაც იმ კითხვებით ეგეთი აზრის მუსირებს, მე პრობლემა არ მაქვს, მაგრამ ზოგადად მაყურებელს შეიძლება გაუშტეს. ანდრის, კაცები ევასება თუ ქალები ევასება? ხო, მე გეგი პასუხებ ამ თემას. მიზანი რაღაც ხრივ. აუცილებლად იყო ჩემი მიზანი. მე ვარ ადამიანი, რომელმაც ჩემი იმიჯი, ჩემი ცხოვრება მოვიფიქრე და დავგეგმე. რა ვქნა, ეს მე ძალიან მომწონს და მაგრამ მაშინ აი რაც ამას იძახი და შეიძლება ვიფიქროთ, მე ვქნა თქვა, შეიძლება ვიფიქროთ რომ რაღაც ხრივ ის აბნევს საზოგადოებას. კი, ეგ უნდა მეთქვა ზუსტად, ანუ ესე იგი ის ყველაფერი რაც ახლავს, რაც ნუკი გაგიკეთა გადაცემაში, ეს არის ჩემი დიდი თამაში, რომელშიც თუ ვინმე ჩავითრევ, ვერ გამოვა აქედან. ესეთი ადამიანების ხერხემალზე, როგორც ატლას ეჭირა დედამიწა ბერძნულ მითოლოგიაში, აი ესე მე მიმაჩნია, რომ ამ ადამიანის ხერხემალზე დევს ქართული შოუ ბიზნესი. სუნთქავს დასმეუნებს. ხერხემალი საქართველოში ძალიან ცუდა დამტავრებს და არ ვიცი, არ მინდა ჩვენ ცუდა დამტავრება ხერხემალში, იმიტომ რომ მე ვთქვი შენ უნდა იყო და მუდამ და რასაც აკეთებ შენ, აკეთებ კარგად. მე მომწონს ყოველ შემთხვევაში. მე თვითონ ძალიან და უბრალოდ გული არ გაიტეხო, იმიტომ რომ ეგ არის ხარკი, რასაც იხდი იმ ყოლაფრისთვის, როგორც დაგეგმე შენი იმიჯი. გული რა უნდა გაიტეხო? ამადამიანზე საუბრობენ გაუთავებლად, სანაც არ უნდა მოხდეს, უცებ ყველა ჩუნდება უყურებს ანრის. ნახა, ეს ნახა. კი, არა, ნახა. ჩემი თვალით მაგრამ ხო, ანუ ამ ადამიანზე გაუთავებლად საუბრობენ, აინტერესებს მისი ცხოვრება, ესე იგი მას სხვათაშორის ჩემთვის გენიალურ მსახიობს, რომელიც აბსოლუტურად შეუცვლელია მსოფლიოში, ფაინა რაინევსკა. სახს ნატყვამი რომ გუგუმი მალჩი რაც უნდა ისილაპარაკონ ქართულად თქვი ხა ზოგადად აზრს და რაც უნდა ისილაპარაკონ ჩემზე სადგინახავთ კატა რომელსაც აინტერესებს რას ლაპარაკობენ მასზე თაგვები გენიალური ფრაზა და მე მეგონა რეკლამაზე გავდი მე შევენდა რომ რეკლამაზე გავდი ინდენს აინტერესებს ლაპარაკობ ხო ჩაის მოვიცხოვდი მომშინაურდა მე გაგიკეთებ თარსეც ხდეთ კი რა თქმა უნდა თორე მე შეჭამ მაშინ შენ ადგილს დავიკავებ და განვაგზოთ საუბარი ანუ იმაზე ჩამოვყალიბდით რომ ეს ასია თუ ისია თუ ესია შენ მეტნაკლებად კმაყოფილი ხარ კმაყოფილი არა იმით რაც იცი რა არის მისაღებია ხო და ანდი რა მითხარი ერთ მაინტერესებს რა რაღაცა დამაინტერესა ნუ კი მე რა მე შენიშნო მიეცი მაგის გამო ან მითხარი რომ გაბრაზდი თქვი რომ ეს თავის გამართლების პონტი იყო რომ აი სამონტაჟოში რაღაცა აირია თორემ ჩვენ ამოვჭერით მაგრამ ძველი ვერსია გამოვიდა რა თქმა უნდა ეს ჩემთვის არის ძალიან იყო შაშვი მგალობელის თემა და რა ვიცი არ მჯერა გასაგები ეხა მოდი კიდე რა ვთქვა ეხლა აბა დასვით კითხვები მაინტერესებს ანუ მე სამ სხვაში მაგრამ მე და შენ არ ვართ კონკურენტები რეალურად იმ პროექტში აბსოლუტურად მაგრამ ანდრი რას ფიქრობ ყოდეს დამღერი ერთხელ მაინც მისინე არ მოუსმენია მე შესაძლებელი რაღაცას მღეროდა რო შეგვიდა გამო არ მოუსმენია თორე არ მომიძგენია რასაც იტყოდა ამი კარგია? ვერ მღერი კარგად, მაგრამ აი მაიმედებენ რომ შეიძლება რაღაცა გამოვიდეს. მენა გაქვს ეხლა ექსპერიმენტს მიჩავატარებ, ანუ ისეც აღის მიყურებ რომ რაღაცა ნოტი უნდა ამაგებინო და ეხლა არ ვიცი, არა, არა ძალიან გწყო, აი დაგიგაკეთებ არ ვიცი და ხო, მაგრამ შენ ხო არ ხარ პროფესიონალი მომღერალი? ესეთი გადაცემები შოუ ბიზნეს ალბათ გამოვა. ანდი შაქარი ორი? ხო. ერთი. ერთი. და საერთოდ უშაქრო მომდი. საერთოდ უშაქრო. შეთანხმდეთ. მაგრამ აი უბრალოდ მაინტერესებს შენ მომღერალი? ოკეი, უფრთხილდება ხო, რატომ არ უნდა გამბედო? არ უფრთხილდები, ვებრძვი. ხო. ანუ რა გამაინტერესებს ის ტიპის გამოსავალი რა არის რეალურად? ეს ხდება არა, აი შოუ ბიზნესი, აი რა, მე იგივეს ჩვენთან ჩვენს სფეროში, სამსახიობო სფეროში, გადაღებას გულისხმობ ამ კინო გამოსავალი არის ერთადერთი გამოსავალია და ეს არის რაღაცა 2-4-4-ის პრინციპი, იმიტომ რომ და რატო თუ ესეთი მარტივი პრინციპია, მაგრამ მარტივია ამ შემთხვევაში ასახსნელად, მაგრამ განსახორციელებლად არის უცნობი, რომელიც არ გვეხება ჩვენ და არ ხელგვეწიფება. უყურე ეს პირდაპირ სოციალურ მდგომარეობაზეა მიერთებული ჩვენი ხალხის. მარტივია ძალიან. თუ კი დავგეგმე, რომელიმე რაიონში, სოფელში კონცერტი, ხო? იქაურ კულტურის სახლში, ხო? ძალიან ხშირად გვიწევს ამ ტიპის კონცერტების გაკეთება. ხალხს დღეს დამერწმუნეთ და რა თმინდა ახსნა საზოგადოება გვისმენს და იცის, იმდენად უჭირს, რომ ხუთლარიანი ბილეთის ყიდვაც კი არ შეუძლია. ხუთლარიანი ბილეთის ყიდვაც კი არ შეუძლია. ხდები სადღო, როგორი კატასტროფაა?
ანუ ეს უკვე მაჩვენებელია. ხო, მაგრამ ვერ ვიტყოდი ეგრე რა. ჯაზ ფესტივალები რო ტარდება სიტყვაზე გეუბნები. მოიცა, მოიცა ჯაზ ფესტივალებზე. ჯაზ ფესტივალებზე დადიან ტიპები, რომელსაც სიტყვა ჯაზი არ დაუჭირებს ცხოვრებას. არ გაუგებია, 80%. ეგეც ხოზა, მათი იმიჯის ნაწილი. ეგ სხვა რა. აი იმიჯი ეს არის უკვე. ეგეც მათი იმიჯის ნაწილი არა, თუმცა რო არის იტალია. ძალიან სასაცილოა. ორი სასაცილოა, მართლა სასაცილოა, რომელსაც წარმოდგენაში არ აქვს, აი თუ ჯაზი რა არის და უბრალოდ იქ მიდის, იმიტომ რომ იქ დაენახოს პეტრეს, პავლეს, იოანეს და ასე შემდეგ და რაღაცა ისე. ის ბოტი რა ჩამოვიდა და მარტო ლაიზაზე. ხო, მაგრამ აი მე სად ვარ ისე რომ მარა თქვენ მაინც მოძრაობთ, გადიხართ რაიონებში, აი ხე ნინი იყო ქუთაისში, შენ იცი რატომ, ნუ მაინც ეს მოძრაობა ხდება. აი სახიობებისგან გასწოებით მომღერალი უფრო მოთხოვნადია, იმიტომ რომ ეს სიმღერა და რატომ იცი? ეხა ორი სიმღერით წაგიყვანს და უშად შეასრულებ და შენი საქმე მოთავებული და ხო ხდები რაღაც გონიძიება, მაგრამ აი მსახიობი თუ არ დაგაკავეს კინოში, თუ არ გადაგიღები იმაში, თუ არ დაგაკავეს სპექტაკლში და ასე შემდეგ. ხო, სპექტაკლი კიდე სხვა ჯანრი, ანუ იმ ცნობადობას არ გაძლევს გასაგებია ტელევიზია რეალურად. მაგრამ იმ ტელევიზიაში ცხოვნა დაკავდე. იმ ტელევიზიაში. მაგრამ მე ტელევიზიაში მოვალ ერთ სიმღერას ვიმღერებ და შეიძლება ძალიან პოპულარული გავხდი ამით, ხო? აქედან გამომდინარე, სახიობის პროფესია გაცილებით რთულია ვიდრე ჩვენი. საერთოდ. ანუ ჩვენ უფრო მეტი საშუალება გვაქვს თავის გამოჩენა. უფ, დიდებული და დიდებული. ჯაზოსნურია. მართლა რა კარგია. ნება უცხოთ, მეც გამომიგზავნოს. გამოგზავნეთ მას ეს. აბა რეაქტიურად გაუგზავნეთ. ანდის არის. ხო და სულ კარგებს ვილაპარაკებ. ტახტი, აა, ჩემი კამერა ეს არის და კარგებს ვილაპარაკებ თქვენზე და სხვა შეიძლება ეს ვერ ნიშნავს ადრე არ უნდა გახდეს თქვენ. ხო, ანუ კარგს ვილაპარაკებ ეს უკვე. და დიდი მადლობა უნდა უთხრათ ასევე ჩვენს არა შეულებ რაღაც 22 ესეგე ელექტრიკი. ფანტასტიკური. მათ საპატიცემოდ კიდევ ერთ გამეორდებით რომ აი ეს შეგვიძლია. და დაატყვილა იბრანჭებს ბიჭი, იმიტომ რომ მე მთლიანად ლურჯი მაცვია. ნახე ჟორა. ეს გამოგვიდა product placement ანუ იმ ჩვენი სპონსორების დასახელება და შენ შეგვიძლია იზრუნა მაღაზია რომანტიკ მასტურად თუმცა სახელი პეგიზე მაგრამ კაი ეს გაგაგვეს სახელი გაგვეს გაიანეს და ძალიან მოწეს ადრის შუზები ძალიან ხო ქუთაისში ნაპინდე აი ეს არ დამალავ აი ასე არ დამალავ ქუთაისში ჩემი გოგოები არიან იქ და მოვიკითხავ თუ ნახავენ მოგიკითხოთ ანუ გოგოებო მოგეთ მაყურებელს მინდოთ ხო რომ აუცილებლად Facebook-ი გვაქვს ჩვენი ოფიციალური გვერდი ჩვენი გადაცემის და მოიწერეთ თქვენი აზრები არა მარტო ანრიზე არა ვიდი ყველაფერზე. აუ და მოიწერეთ რომ რამე აზრები კარგები მომწერეთ რა. ხო აზრები უნდა მოიწეროთ. იმიტომ რომ რეალურად მე პირადად გამოვიტანე დასკვნა და პრინციპში მანამდეც ასე ვფიქრობდი რომ არ შეიძლება ადამიანზე ესე ერთი შეხედვით უცებ რაღაც შთაბეჭდილება შეგექმნას და გამოიტანო დასკვნები და მე განიკითხო მეორე ადამიანი. იმიტომ რომ ყველა ის უკან ბევრი რაღაცა. მე ის დასკვნა გამოიტანო მე ეს ადამიანი არის აბსოლუტურად თავისუფალი ადამიანი რომელიც დიდი სიყვარული და სიამოვნებით აკეთებს თავის საქმეს. მე სხვა შორის მე ვამბობ ხოლმე არაფერი შესაძური არ მაქვს თქო, იმიტომ რომ რა ვიცი ვიზუალურად ჩვეულებრივი ვარ, სიმღერით ხვები ძმღერიან კარგად. ჩვეულებრივი შეიძლება არის. მაგრამ შეიძლება ვინმე შემი შეშურდეს ერთადერთი ფაქტორი თავისუფლების ხარისხი. შენ ხარ ძალიან ქარიზმატული ადამიანი. ეს არ ვიცი ეს თუ ვინმეს აღიზიანებს მაპატიეთ, მაგრამ ასე ვარ და რა. მოკლედ ჩვენ ესეთ ამაღლებულ ჩვენ დავამთავრეთ რა მაგას ამოვამთავრეთ და ესე იგი ჩვენ შეგვიძლია მე შემდეგ კიდე გავაგზავნოთ ჩვენ დღეს ვამთავრებთ ეს ამთავრებთ მაგრამ შენ მეგონი ჩვენ შეგვიძლია იქნება ხო ანდრი მომწუეთ და დიდი სიამოვნებით ვისაუბრებ და ჩვენ დაგიბრუნდებით რა კარგია თქვენთან